Ну, არ ვიცი, ასე იგი, მე მართალი გითხრათ, თავიდან სანამ ეს ცნობა ჩაინიშნებოდა, ჯერ კიდევ ქონდა იმედი, რომ ხელისუფლებაში იმძლავრებდა ელემენტარულად პრაგმატული გათვლა იმისა, რომ პოლიტიკურად იქნებოდა მათთვის აი ამ გადაწყვეტილების მიღება, რაც დღეს დადგა, ძალიან წამგებიანი, იმიტომ რომ რა ვაჩვენეთ დღეს მსოფლიოს ამ გადაწყვეტილებით. ამ გადაწყვეტილებით მსოფლიოს, ქართულ საზოგადოებას, საერთაშორისო საზოგადოებას, ჩვენ დავანახეთ, რომ არ არსებობს საქართველოს სასამართლოს დამოუკიდებლობა, რომ სასამართლო მთლიანად დაქვემდებარებულია ხელისუფლების ნებას. ჩვენ ვაჩვენეთ ასევე, რომ მიდის მიზანმიმართული შეტევა დამოუკიდებელი მასმედიის წინააღმდეგ ხელისუფლებისგან, არაკონტროლირებადი მედიის წინააღმდეგ, და ხელისუფლება ცდილობს მთლიანად აიღოს თავის ხელში აი ეს მასმედია და ისეთი სურათი დახატოს, როგორც აი ადრე ვაკეთებდი ხოლმე ასეთ შედარებას და კვლავ იცულებული ვარ ეს შედარება გავაკეთო, როდესაც მასმედია იქნება რაღაცა ის ღაპრებში, რომ ჯადოსნური სარკეა, რომ ჩაიხედავენ და კითხავენ, ვინ არის ყველაზე ლამაზი და შენ ხარე თქვიან, და რომ მე არის ყმაყოფილი და გონია, რომ ქვეყანა ამით აშენდება. ამის გარდა კიდევ ერთი სახიფათო პრეცედენტია, რაზედაც მინდა ყურადღება გავამახვილო. წინა ხელისუფლებას ჩვენ ძალიან ხშირად ვაკრიტიკებდი და სამართლიანად ვფიქრობ საკუთრების უფლების ხელყოფის გაფრთხილებას. აქ ამ გადაწყვეტილებით კიდევ ერთხელ უკვე ამ ხელისუფლებამ ანახა ის, რომ საკუთრების უფლებას წყვეტს არასამართლებრივი არგუმენტები საერთოდ. საერთოდ სამართლებრივადაც კი გაუმართავი არ აქვს. არამედ აი კონკრეტულ ადამიანს შეუძლია გადაწყვიტოს, რომ აი ამას ეკუთვნის, მე რე ამან უნდა დაუთმოს ვიღაცას კიდე იმდენი წინ. იქვეთეს ამ გადაწყვეტილების შემდგომაზე იყო საუბარი, რომ ეს პრეცედენტულია ეს გადაწყვეტილება. დღეიდან შეუძლია ნებისმიერ ადამიანს გაიხსენოს, როდესღაც ვიღაცისგან აიყიდა და შეიძლება მაშინ არ მოეწონა ფასი და დღეს არ მას მოხონება. კლავს საკუთრების უფლების მას დადგა, ესე იგი, რომ ვიღაცა პოლიტიკური ძალა, ვისაც აქ და ძალა ვის ხელშიცა, იწვეთს ვის რა ეკუთვნის და ვის არა და არასამართლებრივი არგუმენტები. ესე ძალიან ცუდია. მე და ბოლოს კიდევ ის ვინდა თქვა, რომ უბრალოდ აი გარკვეული რაღაც დეჟავიუს მაგვარი შეგრძნება აქვს, იმიტომ რომ 23 წელი გავიდა მას მერე, მე მგონი, რაც მე პირველად ვიყავი, სწორედ რუსთავი ორის დახურვის პროსაპროტესტო აქციაზე. 23 წლის წინ მოხდა, ვაცდები, ოდესაც ხელისუფლებამ დახურა რუსთავი ორი, სწორედ იმიტომ რომ არ მოწონდა იქ რაღაც გადაცემები და კრიტიკა იყო იმ ხელისუფლების, თუმცა მაშინ ის ხელისუფლება ფიქრობ უფრო კვალიფიციური იყო და სასამართლოს მეშვეობით შემდეგ მოხდა ამის აღდგენა და მოლოდ მაინც ასე ვთქვათ ასგა სამართლიანობა. დარწმუნებული ვარ, რომ ახლაც როგორც ყველა ხელისუფლების დროს ბრძოლა დამოუკიდებელი მასმედიის წინააღმდეგ ყოველთვის თავდება ხელისუფლების დამარცხებით და ხელისუფლების წასვლით. ახლაც ეს დასრულდება. დიდი მადლობა, დარწმუნებული ვარ ამაში. დიდი მადლობა, ბატონო.